მერვე კლასში ქიმიის გაკვეთილი მიმდინარეობს. პანდემიის გამო გაკვეთილებზე ფიზიკური დასწრება ბავშვებისთვის უჩვეულო და მონატრებული რამ გახდა. მოსწავლეებმა კარგად იციან, თუ როგორ გამოიყენონ ტექნოლოგიები გასართობად და სწავლისთვისაც. მაგალითად, ვიყენებთ ხოლმე პრეზენტაციების ასაგებად ტექნოლოგიებს, კომპიუტერს, სხვადასხვა საიტებს, ვიყენებთ ფოტოების მოსაძიებლად, ინფორმაციის მოსაძიებლად. ჩემთვის დისტანციური სწავლება არ არის მარტივი, მაგრამ რა თქმა უნდა პლუსებიც აქვს. რადგან მაგალითად უფრო საშუალება გვაქვს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებით შევძლოთ ათვისება ინფორმაციის. ვსწავლობთ მეხუთე კლასში, მეოთხე კლასში ისტის გაკვეთილები კომპიუტერებთან. ეგ უფრო გვიხაროდა ალბათ და დაბრუნებას ვისურვებდი. ბავშვებს უფრო გავხარდებოთ, რომ ტელეფონში უფრო ხშირი მუშაობა იყოს, რადგან უკვე ეს რთული არავის არაა. მასწავლებლები ყვებიან, რომ განათლების პროცესი მოსწავლეებთან ერთად იცვლება. თანამედროვე მოსწავლე კი სიახლეებს არ ერიდება. ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ და უნდა წინ წავიდეთ. სხვა მართლა გამოსავალი არ არსებობს და ეს გამოსავალი არის ახალმიდგომებში, ეს არის განვითარებულ ტექნიკურ საშუალებებში, ტექნიკურ აღჭურვილობაში და შესაბამისად მოსწავლეთა ტექნიკურ აღჭურვილობაშიც აუცილებლად, რომელიც უნდა ცხოვრების ყოველდღიურ ცვლილებებს უნდა შეესაბამებოდეს და ანუ სახელმწიფოც მეტნაკლებად უნდა გვიწოვდეს ამაში ხელს. მაგალითად, გვაქვს კომპლექსური დავალებები, ხო? ახალი შემოვიდა ეს და ძალიან მოწოდ, იცით როგორ მოწოდ ბავშვებს ეს კომპლექსური დავალებები. განათლების სამინისტროს წარმომადგენლების თქმით, სწავლების მეთოდები მუდმივად იცვლება, თუმცა პანდემიამ და ტექნოლოგიურმა საჭიროებებმა ეს პროცესი უფრო დააჩქარა. ბოლო დროს რამდენიმე პროგრამა შეიქმნა, ნუ ერთ-ერთი მაგალითად სწავლობთ ამაშით, რომელიც ასევე ადაპტირებულია, თუმდაც ტელეფონითაც შეიძლება გამოიყენოს. ზოგადად მიდის კიდევ აი ანბანთან დაკავშირებით არის, გრამატიკასთან, ქართულ გრამატიკასთან დაკავშირებით არის, ანუ სხვადასხვა პროგრამები, თუმცა შეიძლება რა თქმა უნდა უფრო მეტად ამაზე ყურადღების გამახვილება, რომ მათ სამყაროს უფრო მეტად მოერგოს და უფრო მეტი აქცენტი გაკეთდეს ამაზე. მაგრამ აქ ნახეთ რა არის კიდევ მნიშვნელოვანი, არა უბრალოდ ამ პროგრამების შექმნა, ანუ უბრალოდ რაღაც ესე გამოყენება, არამედ გააზრებულად, მიზნობრივად, რომ ის სწორედ აი სწავლებაში უფრო მეტად გაგებაში, გააზრებაში დაეხმაროს მოსწავლეს. ანუ ტექნოლოგიები ტექნოლოგიებისთვის არა. ეს რა კი მათი სამყაროა, ჩვენ შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ სწორედ იმისთვის, რომ მათ მივაღებინოთ ფუნდამენტური ცოდნა. ონლაინ სწავლებამ, სასწავლო პროცესში ტექნოლოგიების გამოყენებამ როგორც მოსწავლეების, ისე მასწავლებლების რეალობა შეცვალა. პედაგოგებისთვის სწავლების ეს ფორმა ახალი გამოცდილებაა, მოსწავლეებისთვის კი ტექნოლოგიური ცოდნის და სასწავლო პროცესის გაერთიანების შესაძლებლობაა.